ქართული ოცნების ლიდერი დღეს თიანეთს სტუმრობდა ბიძინა ივანიშვილმა ადგილობრივებთან შეხვედრაზე საარჩევნო პროცესებსა და ფსევდო ოპოზიციურ პარტიებზე გაამახვილა ყურადღება. მისი თქმით, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის სახელი მემარჯვენეებისა და ლეიბორისტების უშუალო დამფინანსებელი მიხეილ სააკაშვილია. კოალიციის ლიდერმა ჯონ დიბაღათურიასა და კახა კუკავაზეც ისაუბრა. მის შეფასებით, ამ ორ პარტიას საარჩევნებში გამარჯვების შანსი არ აქვს და კოალიცია ქართულ ოცნებას ხმებს ართმევენ. რაც კარგად იციან, იციან ტყუილი და ტყუილის ოსტატია ჩვენი პრეზიდენტი. მთელი ევროპა, მთელი ამერიკა სიცრუეში აცხოვრამდე ხანს. მეუბნებიან, აი უკვე სედეზესთან ჰქონდა ინტერვიუ და მგონი მანაც კი ჩამეკითხა თუ ასეთი ჭკვიანია, ისე იგი მაგარი ყოფილიყო, არ მახსოვს ჟურნალისტები მეკითხებიან თუ მაგარი რომ ყოფილიყო სიცრუეზე კი არ იცხოვრებდა, სოლიგზი წაიყვა და თავის ქვეყანას. მაგრამ ისი უბადრო კი ჭკვით აი ეს მოახერხა რომ საკუთარ ფასს ატყუებს და ძალადობს საკუთარ ფასზე. აი ესეთი ხელისუფლება ჩვენ დღეს. ეხლა აღსერებენ ახალჯორებს. ეს სეთურის სამსახური აქვს უნიკალურად მოწყობილი. ისე ყრიან ჯორებს, რომ ნუ აი უნიკალურად. ეხლა აცილებენ ესეთ ჯორებს, რომ ისევ ხალხს დაუკარგონ ინტერესი არჩევნებში მოსვლის, რომ მაინც გავაკალებთ, მაინც არაფერი არ მოხდება, თქვენ ფესთან ვერაფერს ვერ შეძლებთ. ჩვენ გაჩვენებთ დარჩენილ დღეებში, აი რა ცოტა დრო რომ დარჩება, თელ სისტემას გაჩვენებთ. ისეთი კარგი სისტემა გვაქვს, მოფიქრებული კომპლექსური. ნერცეთხმას ვერ მოიბარავენ იცოდეთ. ყველა ხმას დავიცავთ ჩვენ. მე მინდა მათ ახალი პარტიები დავამატო. პარტიის სახელიც არ ვიცი კიდევ, რა ქვია, უკავას პარტიას. უკავა ჯონ დიბაღათურიას პარტიას, არ ვიცი თუ იცით, გაგიგიათ ესენი. ჯონ დიბაღათურია თითქოს ოპოზიციაში იყო. მე მას შევთავაზე ადგილი რამე იგივე როგორც შევთავაზე სხვა ნორმალურ პარტიას, სოციალ-დემოკრატიას და პროგრესთა პარტიას. ის დანახმა იყო ყველაფერზე, ძალიანაც მოსწონდა, ორჯერ მე პირადად შევხვდი. უცებ დახტა და გადახდეს კაცი და ჯონ დი ამბობენ რომ კაი ვაჭრობა იცის ჯონიზე, რასაც ამბობენ. ქართული ოცნების ლიდერი ამერიკელი კონგრესმენების განცხადებასაც გამოეხმაურა. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით საერთაშორისო საზოგადოება არჩევნების გაყალბებას არ დაუშვებს და ხელისუფლება იძულებული იქნება დემოკრატიულთან მიახლოებული არჩევნები ჩაატაროს. ეს არ არის პირველი განცხადება, თქვენიცით. ადრინდელი განცხადებების შესახებაც, რომ ძალიან დიდი ყურადღებაა ჩვენი არჩევნებისადმი მიღებული და ყველა ელოდება, რომ ეს არჩევნები დაემსგავსოს რაღაც სამართლიანის მსგავს და აქ არ მოხდეს იმის მსგავსი, რაც ხდებოდა ადრეულ ეტაპებზე და ადრეულ არჩევნებზე. ჩვენი მხრივ ყველანაირი მსგავსება ამის გასაგები გაგვაჩინია და ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ არჩევნები ჩატარდეს სამართლიანი მსგავსი, ძალიან სამართლიანი ვერ იქნება და იმის შემდგომ ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად შევძლოთ და ვაღიაროთ ეს არჩევნები.